მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩნდეთ აი ესეთი ტაროს გაშლები, თემატური გაშლები და პირდაპირ ჩართვები, აგრეთვე დღის პროგნოზები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშოზენ ტაროს გაშლა ორ ვარიანტად და ვისაუბრებ ასეთ თემაზე. რას ვერ აიცილებთ თავიდან, რა მოხდება ისეთი, რაც არ იცით. დავსვამ შემდეგ შეკითხვებს: რა გელოდებათ უახლოეს მომავალში, საით მიდიხართ, რა მოხდება ისეთი, რაც არ იცით, როგორ გაივლით ამ არაპროგნოზირებად პერიოდს და რას გირჩევთ ტარო. ვნახოთ. ესე იგი, ვიმეორებ თემას: რას ვერ აიცილებთ თავიდან, რა მოხდება ისეთი, რაც არ იცით. და დაისმევა შემდეგი შეკითხვები: რა გელოდებათ, საით მიდიხართ, რა მოხდება ისეთი, რაც არ იცით, როგორ ჩაივლის აი ეს რთული პერიოდი თქვენ ცხოვრებაში და რა რჩევას გაძლევთ ოშოზენ ტარო. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა: რა გელოდებათ, რა მოიჩქარის თქვენკენ? მეორე შეკითხვა: საით მიდიხართ? მესამე: რა მოხდება ისეთი, რაც არ იცით? ახს გაუთვალისწინებელი რაღაც, რაც არ იცით. მეოთხე: როგორ გაივლით აი ამ რთულ არაპროგნოზირებად პერიოდს? რაზედაც აი აზრზე არ ხართ ჯერ, რა იქნება, რა მოხდება. და მეხუთე: რა რჩევას გაძლევთ ტარო? აი ესე გამოიყურება ეს სქემა. და ვნახოთება. პირველი: რა გელოდებათ. ეს არის პირველი ვარიანტი. ჩემო კარგო, აი აქ ჩანს რაღაცა ესეთი ემოციური არგანი, რაღაც დამძიმებული, რაღაცა პრობლემა აშკარად არის თქვენს ცხოვრებაში. აშკარად, მოდით ვნახოთება, შევეკითხოთ. ეხლა როგორ ხედავთ? ძალიან დაღლილი, ფაქტიურად ემოციურად გამოფიტული, არა მარტო ემოციურად, ფიზიკურადაც. აი რომ აღარ შეგიძლიათ რაღაცა პრობლემებს რომ გაუმკლავდეთ, აი თითქოს ბოლო ძალებს იკრებთ უკვე. ჩემო კარგო, სანამ ცოცხლები ვართ, მანამდე უნდა ვიმოქმედოთ და მანამდე უნდა ვიმოძრაოთ, თორე რომ აღარ ვიქნებით, მე უკვე ყველაფერი დასრულებულია. ამიტომ იმედი არ დაკარგოთ, ყველაფერი კარგად იქნება. აბა ვნახოთ, ესე იგი, რა გელოდებათ, როგორ ხედავს, აი რამდენად, აი ნახეთ, ეს თქვენი ფსიქოლოგიური მდგომარეობა ჩანს, ფსიქოემოციური მდგომარეობა, ძალიან გამოუვალი. აი რაღაც თითქოს აი ესე აღიქვამთ თქვენ ამ სიტუაციას, რომ აი სადაც არის გადაიჩეხებით, მაგრამ ნუ გადაიჩეხებით, ჩემო კარგო, კიდევ გეუბნებით, იმედი არ დაკარგოთ და რწმენა. აქ ჩანს ახალი ამბავი. აბა ვნახოთ, რა ახალი ამბავია ეს, რამაც შეიძლება თქვენ ამოგიყვანოთ აი ამ გაუგებრობიდან. რა ახალი ამბავი? ნაბიჯები აუცილებლად გამოჩნდება, გზა და გამოსავალი, და თქვენ უნდა გადადგათ ეს ნაბიჯები. ეს ის სიტუაცია, როცა ბევრი ფიქრის დრო არ არის. ის სიტუაცია და თქვენ რომ უნდა გადადგათ, რომ იყვენ ეს სხვა გზა არა გაქვთ, უნდა გადადგათ ეს ნაბიჯი. აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს ნაბიჯი.
ძალიან გიჭირთ თქვენ რაღაც ახალი ნაბიჯების გადადგმა, თითქოს რაღაცა სიახლეების გეშინიათ, ზოგადად ესეთი ტიპაჟი ხართ. ჩაკეტილობა ჩანს აქ თქვენი, მეტი თავისუფლება გჭირდებათ, პიროვნული თავისუფლება მაქვს მხედველობაში. მეტი თავისუფლება შემოკარგოთ და თუ თქვენ განთავისუფლდებით აი ამ შებოჭილობისაგან, აუცილებლად შესვავთ შამპანურით სავსე ბოკალს. ანუ მხედველობაში მაქვს მე რომ თქვენ აუცილებლად მოგივათ გამარჯვება. გესმით, აუცილებლად მოვა თქვენთან გამარჯვება. ეხლა შევეკითხოთ, მოდით მეორე შეკითხვა, სად არის მეორე შეკითხვა? აგერ არის საით მიდიხართ? საით მიდიხართ? აი თქვენი ფიქრი ჩანს აქ, რომ აი ჯერ ვერ გადაგიწყვეტიათ თქვენი ნაბიჯები, რა როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ და მართლაც აი თქვენს გზებს ვერ ხედავთ, თქვენს მომავალ გზას, როგორი იქნება, რა იქნება, ამაზე დაფიქრებას კი გაშინებთ და ნუ შეგეშინდებათ. Ну, ჩვენ თვითონ ვართ ჩვენი ცხოვრების შემქმნელები. ჩვენ თვითონ ვქმნით, ჩვენ თვითონ ვქსოვთ ჩვენს ბედს და ბედიღბალს. კი, როგორ არა, არის ის მოსაზრებაც, რომ ბედისწერა დაწერილიაო. ვეთანხმები ამ აზრსაც. და იცით რა არის? ჩვენც მოდით რა შევუწყოთ ხელი ჩვენი მხრიდან ამ ბედისწერას, თუ რაც არის. Ну, ვიქნებით უმოქმედოთ. აბა ვნახოთ, ესე იგი აქ ჩანს საით მიდიხართ. აბა ვნახოთ საით მიდიხართ. აი ნახეთ, თქვენი სულიერი სისავსისთვის რაღაცა გამბედაობა საჭირო, გესმით? გამბედაობა. აბა რას მოგიტანთ ეს გამბედაობა? გამბედაობა, აი ნახეთ, თქვენი გამბედაობა მოგიტანთ. ეს იქნება ბევრ ამეზე პასუხი. თქვენი ეს ახალი ნაბიჯების გადადგმა ბევრ ამას გაეცემა პასუხი. მთავარია რომ თქვენ უკან არ დაიხიოთ და თქვენ იმოქმედოთ. Ну იმოქმედები, ну იქნებით უმოძრაოდ, ну იქნებით. აუცილებლად იმოქმედეთ, გადადგით ნაბიჯი. სხვა გზა მაინც არ აქვს, უნდა გადადგათ ნაბიჯი. შემდეგ ეს მეორეა, ხო? მესამე ვნახოთ, აბა მესამე. რა მოხდება ისეთი, რაც არიცით? რა მოხდება ისეთი? გარღვევა, ემოციური გარღვევა. იცით რა არის? თქვენ ეხლა ხართ ჩაგეტილი, ძალიან ემოციური ჩაგეტილობა გაქვს. თქვენ აზრზედაც არ ხართ. თქვენი ეს ნაბიჯების გადადგმა რას მოგიტანთ? მოგიტანთ ძალიან დიდ სიხარულს, ძალიან დიდ ბედნიერებას. აი ნახეთ, იმდენად დიდ ბედნიერებას, რომ ეს ერთგვარი სტრესიც კი იქნება თქვენთვის. სტრესი, სიხარულის ბედნიერებით მოსული სტრესი. როგორ გაივლით ამ არაპროგნოზირებად პერიოდს, რომელზედაც ჯერ აზრზედაც არ ხართ? აბა ვნახოთ, როგორ გაივლით. ეს რომელია? ეს არის მეოთხე. კიდევ ჩანს აქ თქვენი გაუბედავობა, გაუბედავობა, რომ ვერ ბედავთ ნაბიჯების გადადგმას, რაღაც ეჭვებით ხართ ვიღაცის ან რაღაცის მიმართ, გესმით? ეჭვებით გეხართ. აბა ვნახოთ, ჩვენ ღირს ეს ნერვიულობა, აი ამ სიტუაციაზე, ამ პიროვნებაზე ეჭვები, ნერვიულობა ღირს? არა, არ ღირს. არ ღირს ნამდვილად. თქვენ უნდა შეხედოთ ამ სიტუაციას ძალიან ლაითად, ვინაიდან თქვენ იცით, მოგებული გამოდიხართ ამ სიტუაციიდან, შემიძლია გითხრათ. ისეთი მოგებული, რომ თქვენ ამას მიხვდებით. თქვენ გადაივლით აი ამ ყველაფერს, თავარია რომ გაბედულად გადადგათ ნაბიჯები, იმიტომ რომ თქვენ არაფერი არ აქვთ უკან დასახევი. თქვენ არაფერი არ აქვთ დასამალი. თქვენ ხართ მართალი პიროვნება. ჩანს ისეთი უახლოეს პერიოდში, ისეთი პერიოდი დაგიდგებათ, რომ თქვენ უბრალოდ გაერთობით აი ამ სიტუაციით. და იტყვით რომ რასევ ნერვიულობდი, ეს რა იყო? აი იტყვით ამ სიტყვებს. და მოდით ნახოთ ახლა მეხუთე, რა რჩევას გაძლევთ ტარო? რა რჩევას გაძლევთ ტარო? მოდით რა მიაქციეთ ყურადღება თქვენს უნარჩვევებს. თქვენ გაქვთ რაღაცა ნიჭი, რაღაცა უნარი, რაღაცა დევს თქვენში სამყაროდან ბოძებული რაღაცა. აი ამას მიაქციეთ ყურადღება და ეს განავითარეთ. ეს განავითარეთ და აი ეს დაგეხმარებათ თქვენ ყველაფერში, აბსოლუტურად ყველა სფეროში. აი ეს რაღაცა სამყაროს მიერი, აი ეს რაღაცა ნიჭი, რაღაცა მადლი, რომელიც თქვენ გაგაჩნიათ. შეიძლება ეს იცით, შეიძლება არ იცით და უბრალოდ ეს უნდა ამოიცნოთ და თქვენს თავს შეეკითხოთ, რა არის ეს? ყველას გვაქვს ჩვენ
სამყაროდან რაღაც, აი დაბადებიდან რაღაცის ნიჭი, რაღაც მიდრეკილება თქვენს რაღაცა გაქვთ. ხო, აი ესეთი იყო ეს პირველი ვარიანტი. ძალიან მშვენიერი, ძალიან შინაარსიანი და ძალიან ინფორმატიული. ვნახოთ აბა მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაცია აქვს ოშოძენ ტაროს. ასეთ თემაზებს საუბრობთ. რას ვერ აიცილებთ თავიდან, რა მოხდება ისეთი, რაც არ იცით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, დარჩით. მეორე ვარიანტსაც მოусმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც საუბრობ. ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის როგორ ჩანს აბა ეს თემა. იყავს კარგად აჩეხვა დასტის. ხო, ესე იგი, რას ვერ აიცილებთ თავიდან, პირველი. მეორე, საით მიდიხართ, რა მოხდება ისეთი, რაც არ იცით. მეოთხე, როგორ გაივლით ამ არაპროგნოზირებად პერიოდს, რაზედაც ჯერ აზრზედაც არ ხართ, რა იქნება, როგორ იქნება. და მეხუთე, რა რჩევას გაძლევთ ტარო. აი ესე, აი ეს არის სქემა. აბა ვნახოთ მეორე ვარიანტზე ვსაუბრობთ. პირველი, რა გელოდებათ? მოთფინებით ჩემო კარგო. ეხლა ნახეთ რა ხდება. ვინც ელოდება დაუშვათ დაფეხმძიმებას, მას ელოდება დაფეხმძიმება. ვინც ელოდება რაღაცა საქმეს, მას ელოდება ამ საქმის განხორციელება. ვინც ელოდება რაღაცის გადაწყვეტას, რომ აი ვეღარა და ვეღარ რომ ვერ გადაწყდა და ვეღარ დაადგა თავი, ხო, რაღაც აი ვეღარ ელოდებით და მოითბინეთ, მოთბინებით მიაღწევთ თქვენ და ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. ანუ აი ეს კარტი არის დიდი მოთბინების მერე, მაგრამ ღირს ლოდინი, რომ თქვენ შეგისრულდეთ აი ის, რაც გინდათ, რასაც ელოდებით. საით მიდიხართ, აბა ვნახოთ. საით მიდიხართ. ჩემო კარგო, რაღაცა სტრესული მდგომარეობა ჩანს თქვენთან და რაც უნდა გაუშვათ აუცილებლად თქვენი ცხოვრებიდან. ეს გაშვება არის დაკავშირებული შეიძლება პიროვნებასთან, შეიძლება დაკავშირებული იყოს რაღაცა სიტუაციასთან, რომელიც რაღაცნაირად გაბეზრებთ თავს, რომელიც უნდა გავიდეს უბრალოდ თქვენი ცხოვრებიდან. აბა ვნახოთ, რა სიტუაცია ეს, რამდენად გაბეზრებთ თქვენ თავს ეს სიტუაცია. თქვენ ამ სიტუაციის მერე იგრძნობთ თავს, აი ძალიან ბედნიერად. შეიძლება ითქვას, ეს არის რაღაცა ლოდი, ძალიან შემაწუხებელი თქვენთვის. თქვენ ასე იგრძნობთ თავს, როცა აი ამ ყველაფერს გაუშვებთ თქვენი ცხოვრებიდან. მესამე, რა მოხდება ისეთი, რაც არ იცით. რაღაცა მოხდება ისეთი, რაც არ იცით. შეიძლება სტრესიც მიიღოთ. აბა ვნახოთ, რასთან დაკავშირებით არის ეს. ძალიან მრცხილად იყავით, ჩემო კარგო. შეიძლება ეს ფინანსური შენელება იყოს, ფინანსური შემოდინების შენელება, შეიძლება რაღაც ურთიერთობის გაფუჭება და აი რაღაცა ძალიან ნელა მიმდინარე რაღაცა პროცესები, თითქოს პროცესის შენელება, თითქოს რაღაცა უკუ განვითარება, მაგრამ ნელა, არა, უკუ განვითარება არა, ნელა, მაგრამ მაინც წინ მიიწევთ. ნელა, მაგრამ მიიწევთ მაინც წინ. პრობლემებით, დაბრკოლებებით, რაღაცა ბარიერებით, მაგრამ მაინც მიაღწევთ თქვენს ჩანაფიქრს. ეს ბარიერები ერთგვარი ცოტა სტრესულით შეიძლება იყოს თქვენთვის, იმიტომ რომ აი იმედი რო გაქვთ, რომ აი ეხლა, აი მოდი ამას რო გავაკეთებ, აი მოდი აი ეხლა მოვა ეს, აი ეხლა დადგება ეს მომენტი, აი ეხლა დადგება ეს მომენტი და აი ამ ლოდინში და აი ამ მოლოდინებში და აი ამ ლოდინის რეჟიმში ყოფნამ თქვენ დაგხალათ. გესმით, დაღლილი ხართ, ეს ერთგვარი სტრესი ჩანს აი ამასთან დაკავშირებით. მართალია მიიწევთ წინ, მაგრამ ძალიან კუსნაბიჯებით.
და აუცილებლად მიაღწევთ, მიაღწევთ. შემდეგ მესამე, მეოთხე, როგორ გაივლით ამ არაპროგნოზირებად პერიოდს, როგორ გაივლით ამ არაპროგნოზირებად პერიოდს? ძალიან კარგად. ძალიან მშვენივრად. უბრალოდ რა არის, იცით, რაღაც აი აქ გაერთიანება ხდება ენერგიების, როცა თქვენ იძულებული ხდებით, რომ რაღაცაზე დადუმდეთ, რაღაცაზე გაჩერდეთ, რაღაცა მიიღოთ, გესმით? არის ხოლმე ცხოვრებაში ასე, რომ რაღაცა უნდა მიიღოთ, რაღაცა უნდა დათმოთ, რაღაცა, გესმით? სხვანაირად ისე ძნელია რაღაცა ჩვენი პრინციპებით, რომ არა, ამას როგორ გავაკეთებ და არა, ეს ჩემთვის მიუღებელია. თქვენ რაღაცის გაკეთება მოგიწევთ, რაც თქვენთვის მიუღებელი იყო. და ამაში იცით რა არის, თქვენ გეხმარებათ კიდევაც სამყაროს თანადგომა გაქვთ სხვათაშორის. სამყაროს თანადგომა. თქვენ თუ ამას გააკეთებთ, ხო? აი, რაც თქვენთვის მიუღებელია. ეს თქვენთვის დაშვებულია, მოკლედ. მწვანე გაქვთ ანთებული, ასე ვთქვათ. ასე რომ იმოქმედეთ წინ წარმატებისკენ. რა რჩევას გაძლევთ, ტარო? რა რჩევას გაძლევთ? აბა ვნახოთ. რა რჩევას გაძლევთ, ტარო? აი ნახეთ, აქ ჩანს, აი აქ ასეთი არკანი ჩანს, სადაც თქვენ ცოტა არ იყოს ჩანხართ ჯიუტი, ადამიანი ჯიუტი პიროვნება, რომელიც სამყაროს მიერ მინიშნებებს და არა მარტო ამ მინიშნებებს, საერთოდ ზოგადად არ გიყვართ რჩევების მოსმენა. ჯიუტი ხართ და მორჩა. გინდათ რაღაცა თქვენი რაღაც ნაბიჯები გადადგათ და აი ამ ნაბიჯებით დადიხართ. თქვენი ახლობლები, თქვენი მეგობრები, რომ რაღაცას გირჩევენ, თქვენ ამას იგნორს უკეთებთ. და გიყვართ საერთოდ ზოგადად დამოუკიდებელი პიროვნება ხართ და გიყვართ თქვენი ცხოვრებით ცხოვრება. თქვენი წესებით ცხოვრება. თქვენ იმასაც კი არ აქცევთ ყურადღებას, ანგელოზი აგერ საით გეუნებად წამოსვლას და თქვენ მაინც თქვენი მიმართულებით მიდიხართ, გესმით? აი ამ ასეთ რაღაცებს აუცილებლად მიაქციეთ ყურადღება. აბა რას მოგიტანთ თქვენ? აი ეს დაუმორჩილებლობა, თუნდაც სამყაროს მიერ მინიშნებების მიმართ, აი ეს დაუმორჩილებლობა რას მოგიტანთ? აი რას მოგიტანთ? ჩაკედილობა. თქვენ შეიძლება აღმოჩნდეთ ჭიხში, როცა თქვენ თავს ეტყვით, რომ რა მჭირდა ნეტა დამეჯერებინა ამისთვის, იმისთვის, გესმით? აი თქვენ თავს მე ეტყვით, რომ რა ჯიუტობა მჭირს ამისთანა, რომ აი ესეთ დღეში ჩავიგდე თავი. გაიგეთ ჩემო კარგო, რასაც ვამბობ? ამიტომ გირჩევნიათ, რომ იყოთ ცოტა დამჯერე, თქვენს კეთილ მსურველებს მიაქციეთ ყურადღება და მათ რჩევებს მიაქციეთ ყურადღება, აგრეთვე სამყაროს მინიშნებებსაც. ეს მხოლოდ თქვენ გამოგადგებათ ასეთი რაღაცები. აი ესე გამოიყურება მეორე ვარიანტის ინფორმაცია. მთელი ცხოვრება დამეთანხმებით ალბათ, ძალიან ისეთ ინფორმატიული იყო. თითქოს ვიღაცის ცხოვრებას ვკითხულობდი. ისეთი შეგრძნება მაქვს. და ნუ მოვჩით ხო, რა რჩევას გაძლევთ, ტარო? ესეც ვთქვით. და ეს იყო რომელი არკანი? აი ეს, რომ იყოთ დამჯერე, რომ გაითვალისწინოთ ახლობლების და სამყაროს მინიშნებები. ახლობლების რჩევები და სამყაროს მინიშნებები. ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საუბარი და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. რას ვერ აიცილებთ თავიდან, რა მოხდება ისეთი, რაც არ იცით, რაზედაც წარმოდგენა არ გაქვთ? იმედია, რომ გამოგადგებათ თქვენ ეს ინფორმაცია და ვიღაცებზე რეზონირდებოდა ალბათ, გაითვალისწინეთ ეს რჩევები, ეს პროგნოზი და იყავით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, ან პირიქით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. მინდა მადლობა გითხრათ ყველას, ვინც მიყურეთ, ვინც მომისმინეთ და ჩემთან ერთად იყავით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწყაბეთ, გამოხატეთ მადლიერება ტაროს მიმართ, ტაროს არხის მიმართ. ეს მადლიერება არის აუცილებელი თქვენთვის, როგორც ამ ინფორმაციის მიმღებთათვის, ჩემთვის, როგორც ინფორმაციის გამცემისთვის, ტაროსთვის, რა თქმა უნდა, როგორც ინფორმაციის გამცემისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის.
რა შეიძლება ესე იგი პერსონალურად გაშლის მსურველთათვის, ვიდეოს ქვემოთ არის ყველაფერი წერია იქ, ჩემი ტელეფონის ნომერი, აპლიკაციები, სადაც მოხდება ჩვენი გასაუბრება ვიდეოს არის საშუალებით და თქვენს მიერ წინასწარ მომზადებული შეკითხვების საფუძველზე თქვენ მიიღებთ ინფორმაციას ტაროდან. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ხო, აი ეს იყო სულ რისი თქმაც მინდოდა. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.